ბულგარისა და მისი მეუღლის საქმეს დღეს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი გამოეხმაურა. ქალუ ჩანაწერები ინტიმური ცხოვრების ამსახველი, რომელიც როგორც ჩანს გამოიყენებოდა შემდეგ შანტაჟისთვის. ეს არის ზუსტად ნაციონალური მოძრაობის ხელწერა, რომელიც მათ 2012 წელს მექონათ, როდესაც მთელი ბაზა ჰქონდა შექმნილი ვიდეო ფაილებისა, რომელსაც შემდეგ აშანტაჟებდნენ ადამიანებს და ვინაიდან ახლა ხელისუფლებაში არ არიან, მათი საცეცები ახლა უკვე კერძო ინიციატივით აგროვებენ ასეთ ფაილებს. და მნიშვნელოვანი არის სამხრივ, რომ შეასრულოს სამინისტრომ შეისწავლოს, ვინ დგას ამის უკან დამკვეთების სახით, ვინაიდან ეს რა თქმა უნდა არ არის რაღაცა კერძო ერთი ადამიანის თავში დაბადებული იდეა, რომ შეეგროვებინა ფავულად სხვის ინტიმური ცხოვრების სამსახველი კადრები, არამედ აქ დგას ხალსახად რაღაც მიზანი, რომელიც სპეცსამსახურების სტილში არის, იმისთვის რომ აშანტაჟონ ადამიანები და ითქვა კიდევაც, რომ როგორც ჩანს საზოგადოებისთვის ცნობადი სახეებიც არიან, მათ შორის ამ შანტაჟის ობიექტები.